Runda bitpita pireterši, agazar kuastan ertet, is aris real politikis aghmosrole peli redaktori, akamogesalmebit da chvem saobrobt chinetze, davitsqot im shekhvedrit, romelit chedga didi don zalyan magali donis viziti Bidensa da Xi Jinping shoris. Da zalyan mishnalovan dros Xi Jinping khonda shekhvedrebi aseve amerikel biznesmenebtan. Zalyan dzveri ghirda ik mokhvedra. 2000-dan 2000 ghirda megoni zogadatsat 20 dasrava da 40000 ghirda magidas. Sekhvedra magidastan chtoma da titkos ai ragatsa gamoiqveta rom ragatsa ori kveqana vitanamshroma da es khteba im fonze, rodesats amerikisa da chinetis urtiertoba zoger Tim Kulevari ეძახის ცივ ომს და ამერიკა განიხილავს ჩინეთს როგორც ყველაზე დიდ საფრთხეს ახლაც კი როდესაც ევროპაში არის უკრაინის ომი რომელიც რუსეთმა წამოიწყო და ახლო აღმოსავლეთში ჰამასისა და ისრაელის ომი აი რამდენად მნიშვნელოვანი დრო იყო ამ შეხვედრისთვის და შეუძლია თუ არა ამ შეხვედრას რამ პრინციპულად მოაგვაროს ურთიერთობები ჩინეთსა და ამერიკას შორის რომელიც ბოლო პერიოდში უკიდურესად დაიძაბა მანამდე გვახსოვს Blinkenis vizitii unde qopiliqo, magram am aero, kho, aerovan burtis gamo, romelis raga sadazvero burtis gamo chaishala. Ki an realurat qolaze mishnolovan fakti am shekhvedris shesakheba ari titonis shekhvedra, realurat me aramgonia ro argonia ra amdeda tskhedavt am shekhvedris dasrulebis shemdeg amas ar moqolia raga printsipuli gardatekha. Am ori qolaze zlieri kveqnis urtiertoebshi da arts iqo es moldini ro tvkat raga printsipulat sheizruleboda da გადაიწყობოდა ეს აღარ არის რაღაც 10 წლის წინადელი პერიოდი, როდესაც ჩინეთი და ამერიკა ურთიერთ თანამშრომლობის და ვთქვათ რაღაც ახლო კოოპერაციის გზებზე იყვნენ და თქვენ მოგეხსენებათ, რომ 1979 წლის შემდეგ ჩინეთისთვის ჩინეთის ესე ვთქვათ საგარეო პოლიტიკის დოკუმენტებში ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვან ქვეყნად დასახელებული იყო ამერიკის შეერთებული შტატები და ყველაზე მეტად ესპანეთის მოსვლის შემდეგ, ხო, რომელიც დიდი გადატვირთვა დაიწყო. ნამდვილად არის რაღაცა გახსნის და რეფორმების შედეგად და რეალურად ყველა სხვა შორის ეხლა კითხულობენ კისინჯერის, იმიტომ რომ კისინჯერს ეკუთვნის ეს გადატვირთვა და ეს იდეა რომ ჩინეთისთვის ეს ბაზარი უნდა გაეხსნათ. Da, am angajat ჩინეთი ძალიან, ძალიან სუსტი ეკონომიკურად, სუსტი სახელმწიფოსგან, ერთ-ერთ, ну, ყველაზე ძლიერი ეკონომიკური ძალა ამერიკის შემდეგ და აი ხა დგას კითხვა, იყო თუ არა სწორი და ეს მემკვიდრეობა კისინჯერის კარგია თუ ცუდია? ხო, არ ვიცი, მე რო შევაფასო კისინჯერი, მე მგონია რომ კისინჯერის თავარი მემკვიდრეობა მაინც უფრო ახლო აღმოსავლეთში თუ რამე მგაძლო თქვათ, რაღაცა გვანახარო გრძელვა დიამ პერსპექტივაში ეს ხედვა იყო სწორი, მგონია რომ უფრო მეტად ახლო აღმოსავლეთში, როდესაც ჩინეთი კისინჯერი იყო არქიტექტორი თქვათ აი სამშვიდობო ეგვიპტის გამოცვლა და რეალურად ამას მოყვა უკვე გადატვირთვა მთელ ახლო აღმოსავლეთში, ხო თქვათ იგივე იორდანიის ნორმალიზაცია და სხვაებიც საბჭოთა კავშირთან და ჩინეთის შემთხვევაში ბევრი სხვადასხვა რამ შეიძლება ითქვას და არ ვარ დარწმუნებული რომ რაღაც ეს ცალსახა ერთი შეხედულება არსებობს რომ თქვათ რაღაც ან ტოტალურად კარგი ან ტოტალურად ცუდი არის, მე მგონია რომ ორივე ელემენტს ორივე ელემენტი აქ ადგილზეა, თუმცა ფაქტი ის არის რომ 79 წლის შემდეგ ჩინეთისთვის ყველაზე მთავარი ქვეყანა რომ რომელთანაც ისინი ურთიერთობების მაქსიმალურ სიახლოვეს ესწრაფოდნენ ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები და ეს ღიად იყო არტიკულირებული ჩინეთის ყველა ლიდერის მიერ 79 წლიდან დენ სიაოპინით, ძიანგ წემინით და სხვებით და სხვებით. შესაბამისად ეს აღარ არის უკვე ეს პერიოდი, როდესაც ეს ორი ქვეყანა ერთმანეთთან თანამშრომლობდა. სისტემა. კი, შეიცვალა ეს სისტემა. მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს მოვიდა ის თქვათ ხელისუფლებაში და კიდევ რაღაცა ინერციით გრძელდებოდა, თუმცა უკვე აი რაღაცა მისი მეორე ვადიდან შეგვიძლია დავიწყოთ ახლა უკვე აი ამ კონფრონტაციული ეტაპისა ამ ორი ქვეყნის ურთიერთობებში. შესაბამისად აქ არ იყო თქვათ რაღაცა დიდი სია შედეგების მოსალოდნელი თუ რა შეთანხმებოდნენ სავაჭრო შეთანხმებები ასე შემდეგ. აქ იყო საუბარი ძირითადად აი ამ კონკურენციის, აი ამ წინააღმდეგობის დამენეჯმენტებაზე, სტაბილიზაციაზე ამ ურთიერთობების, რომ ეს კონკურენცია არ გადაიზარდოს თქვათ რაღაცა კონფლიქტში, რომ თავიდან აცილებული იყოს თქვათ რაღაცა გაუგებრობები, მაგალითად იგივე გვახსოვს ეს აეროსტატის კრიზისი, როდესაც ჩინეთმა პრაქტიკულად აი როცა სადაზვერო ბუში მარტივად რო თქვათ ამერიკის ცაზე აღმოჩნდა, ჩამოაგდეს და იყო სადაზვერო რაღაცა სადაზვერო ინფორმაციის საერო ბუშტი, ხო, ანუ ესე რომ თქვათ. შესაბამისად ეს ბუშტი ჩამოაგდეს და მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დივანი ცდილობდა დაკავშირებას ჩინელ კოლეგასთან და მაშინ ჩინელმა კოლეგებმა უბრალოდ დაუპასუხეს ამ ცდილობას, ეს ძალისხმევა დარჩა უშედეგო, ესე რომ თქვათ. გარდა ამისა, გვახსოვს ასევე ნენსი პელოსის
Preparate bis medicamente bis da sintezuri narcotice da asave sintezuri narcotice bis tsas rats kamonda es gamoiqeneba bolotslebshi meksikur narkokartelebi amerikashi mdinare epioiduri krizisebidan gamdinare ro ik upro epioiduri krizisi ari bolo periodshi motkhona dziritad gaizarda soret eset dzime opioidur dragebze da meksikuri kartelebits tva traditsiuli sakonlis magiurat gadaertnen აი ამ რაღაცა სინთეტიკური მედიკამენტების წარმოებაზე, მათ შორის ფენტანილის გამოყენებით, რაც წელიწადში დაახლოებით 30,000 ამერიკელი იღუპება ფენტანილის გამოყენებით, ძალიან ესეთ მომაკვდინებელი საშიში ნარკოტიკი არის და წლების განმავლობაში ამერიკა ცდილობდა ჩინეთზე ეწოლის მოხდენას ამ მიმართულებით, რომ შეეზღუდა აი ამ პრეკურსორების ექსპორტი მექსიკაში და ამაზე შეთანხმება შედგა და ჩინეთმა დადო პირობა რომ ისინი თქვა რაღაცნაირ ზომებს მიიღებენ ამასთან დაკავშირებით, რაზომები იქნება ჯერჯერობით თქვენი საქმელია, მაგრამ ნახავთ ამასაც. შეთანხმებ ხარები ასევე სამხედროებს შორის კომუნიკაციის აღდგენაზეც და კიდევ ერთ შეთანხმება, რაც შეეხებოდა, თქვა რაღაცაც გაჟღერდა, ეს იყო ის, რომ მხარეები გააგრძელებენ მოლაპარაკებებს კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით და ესეც მნიშვნელოვანია, თუმცა მოდი ჩვენ ეკონომიკაზე ველაპარაკოთ და ტაივანზე, იმიტომ რომ ეხლა მნიშვნელოვანია, რომ ამ ორი ძალიან ცხელი წერტილის ფონზე რკო სტაბილურობა იყოს ტაივანზე. ტაივანთან მიმართებაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამისი ახლა კონტროლის ქვეშ მოქცევა არის უაღრესად მნიშვნელოვანი. მოდი დაუბრუნდეთ ჩინეთის ეკონომიკას, რომელიც ძალიან ბევრი ექსპერტის აზრით მიუახლოვდა თავის კულმინაციას და უკვე წამოვიდა ქვემოთ, განსაკუთრებით ამ კოვიდის ნულოვანი პოლიტიკის შემდეგ. აი რა გამოიკვეთა მთავარი ამ ეკონომიკაში, რაც იძლევა იმ თქმის საფუძველს, რომ ეკონომიკა დაღმასვლა არის, ამ ეკონომიკის დაღმასვლა არის გარდაუვალი. ხო, ანუ რეალურად იყო მოლოდინები ვთქვათ 2000 წლებიდან ვთქვათ აი ამ რეფორმების დაწყების შედეგად, რაც ამ რეფორმებმა ტემპი აკრეფა, ჩინეთის ეკონომიკური ზრდის ტემპი წელიწადში 80-იან წლებში იყო დაახლოებით 12%, 14%, 90-იანებში შემცირდა დაახლოებით 10%-მდე და 2000-იანებიდან 8%-ში ვარაუდობ, რომ 8%-ში გადავიდა, თუმცა რეალურად ეს ზრდის პროგნოზები, ვთქვათ, რაც იყო ბოლო 10 წლეულში, ბოლო დეკადაში უფრო ნაკლები აღმოჩნდა, ვიდრე ვარაუდობდნენ და ბევრი ეკონომისტის აზრით ჩინეთმა მიაღწია ეგრეთ წოდებულ ამას ეძახია middle income traps, ან ვთქვათ high income traps, რა დაახლოებით ისეთი რამ, რაც ჩინეთში მოხდა, როდესაც ეკონომიკა აღწევს პიკურ მაჩვენებელს თავისი სამუშაო ძალის რაოდენობით, ინვესტიციების და ვთქვათ გარემოს, ესე რომ ვთქვათ, დაჯამების შედეგად ეკონომიკა გადის მაქსიმალურ პროდუქტიულობაზე. შესაბამისად, ამ სიტუაციაში ნებისმიერ ჩადებულ დოლარზე ინვესტიციური ამონაგები წლიდან წლამდე მცირდება და რეალურად აქ არის მთელი ვთქვათ ფაქტორების სია, მათ შორის იგივე ჩინეთის ეს დრაკონული პოლიტიკა დემოგრაფიული, რომელიც 60-იან წლებში დაიწყო ვანჩაილდ პოლიციის ხო, ეს ერთი ბავშვის თაობა და რა პრობლემა კიდე ამ თაობაში ვილაპარაკოთ ცოტა მოგვიანებით. ანუ ეს თვითონ სამუშაო ძალის უკმარისობა, რაც დღეს უკვე აისახება ეკონომიკაზე, გარდა ამისა არის ასევე მოსახლეობის დაბერება და ჩინეთი არ არის ახალგაზრდა ქვეყანა, მოსახლეობის დაბერება შესაბამისად და ასევე წარმოების გაძვირება. ხო, რეალურად, ანუ ჩვენ ნახეთ, რომ ბოლო 40 წელიწადში ჩინეთში სიღარიბიდან, აბსოლუტური სიღარიბიდან ამოვიდა დაახლოებით 800 მილიონი ადამიანი. რაც იმას ნიშნავს, რომ ვთქვათ, ეს ერთი შეხედვით, რა თქმა უნდა, კარგი არის, მაგრამ მეორე შეხედვით ეს ეკონომიკურად გულისხმობს იმასაც, რომ წარმოება აგრძელდება და ვთქვათ, კონკურენცია ისეთ ქვეყნებისთვის, როგორიც არის ვიეტნამი, ისეთ ქვეყნებისთვის, როგორიც არის ვთქვათ ბანგლადეში ან რეგიონში მდებარე სხვა ესეთი ხალხმრავალი ქვეყნებისთვის, ჩინეთთან კონკურენცია ხდება უფრო მარტივი, შესაბამისად წარმოების გადატანა ვთქვათ ასეთ ქვეყნებში
ქვეყნებში, ბევრი ბიზნესისთვის ეხა უკვე მოგებიანი არის. Ანუ აქ არის რამდენიმე ფაქტორი. ძალიან ბევრი ფაქტორი. ეხა ის რომ დაიწყო უძრავი ქონების ბაზარზე წარმოუდგენელი კრიზისი, სახლები შენდება და აღარ იყიდება და ყველაფერი საბოლოო ჯამში არის მნიშვნელოვანი მომხმარებლის როგორი პოლიტიკა აქვს რა, როგორი განწყობები აქვს მას, აპირებს თუ რა ხარჯვას თუ შენარჩუნებას და ეს დრამატულად შეიცვალა ფსიქოლოგია ჩინეთის მომხმარებლის და როგორც ამბობს ბევრი სპეციალისტი, ეს არის უკიდურესად დიდი გავლენა მოახდინა Financial Times-საც ჰქონდა ეს ფსიქოპოლიტიკური ამბავია ჯამია, იმიტომ რომ როგორც კი დაიძაბა ურთიერთობა დასავლეთთან, ამერიკასთან და ევროპასთან, მომხმარებელი გახდა პესიმისტური და ეს ნაკლებს ხარჯავს. დაზოგვა დაიწყო. გარდა ამისა, როდესაც ამ ზოგადად ეხა რაღაცა საინტერესო ექსპერიმენტს ატარებს ში ჯინპინი, იმიტომ რომ დენ სიოპინის შემდეგ უნიკალური მოდელი შეიქმნა, როცა კი იყო პარტიის სრული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მართველობა და დიქტატურა, მაგრამ იყო ეკონომიკური თავისუფლება და პარტია, როდესაც პრობლემები იქნებოდა, რეფორმებით პასუხობდა ამ პრობლემებს, მაგრამ ში ჯინპინმა მოინდომა ისევ მაო სტილში დაბრუნება, ანუ ერთპიროვნული ერთკაცე, არა პარტიაზე, არამედ ერთკაცე მორგებული სისტემა და უკვე ეს ამ სისტემამ გამოიღო ძალიან სერიოზული პრობლემები. პირველი იყო, რომ თვითონ პოლიტიკური ლიდერები ჩამოიშორა და ბოლო პერიოდში პერიოდულად ქრებიან მაგალ თანამდებობის პირები, ხო, ბოლო სამხედრო მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი, რაღაც დაზვერვის მაღალჩინოსნები, მერე დაიწყო ეხა ეს ქრებიან, ეს პროცესი არის ესეთი. მანამდე იყო, რომ ბიზნეს სექტორის ძალიან ესეთი მსხვილი მოთამაშეების გაქრობა, ალიბაბას შემქმნელი ესეთ ყველაზე კარგი მაგალითია და ბოლოს ეს ჩამოვიდა კოვიდის პირობებში, ეს იგრძნო თითოეულმა ადამიანმა, რომლებიც აბსოლუტურ გალიაში ცხოვრობდნენ, ხო? ანუ ამ ყველაფერმა რა გავლენა მოახდინა საბოლოო ჯამში მომხმარებლების განწყობაზე, რომელიც ქმნის ეკონომიკას, მოლოდინები, ხო? თან ჩინეთისთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფაქტორია, თვითონ თქვათ ჩინელი მომხმარებლის ქცევა, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ სი ძინპინის ასული იყო თვითკმარ ეკონომიკურ მოდელზე, როდესაც ზრდა ეკონომიკური უზრუნველყოფილი იქნებოდა არა უმეტესად და უმთავრესად ექსპორტის ხარჯზე, არამედ შიდა მომხმარების ხარჯზე, რაც უზრუნველყოფდა იმას, რომ ჩინეთი იქნებოდა თვითკმარი, ჩინეთი ნაკლებად იქნებოდა დამოკიდებული თქვათ აი ამ გლობალურ სავაჭრო კავშირებზე და შესაბამისად უფრო თავისუფლად შეძლებდა თქვათ რაღაცა სხვადასხვა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებასაც. თუმცა რეალურად აი ეს ფაქტორები, რაც აღმოაჩენეთ, ეხლა რაც თქვენ ახსენეთ, ესე ჩაშლილოთ, ხო, თქვათ რაღაცა ქცევა ადამიანების მომხმარებლის ქცევა როგორია, ხო? ანუ ნებისმიერ ჩინეთის ზოგადად ეს კულტურული მახასიათებელი მაგალითად ეს აი რეკლება თქვათ სხვადასხვა ეკონომიკურ დიდ მაჩვენებლებშიც, ხო? მათ შორის ცნობილია, რომ ჩინეთი ბევრად უფრო ზოგავს, ესე რომ ვთქვა, ჩინელი მომხმარებელი, ვიდრე ვთქვა დასავლეთში ამერიკელი მომხმარებელი პირობითად, ისინი უფრო მიდრეკილები არიან დაზოგვისკენ. შესაბამისად, ნებისმიერი ესეთი საგარეო შოკის თუ დაძაბულობის პირობებში ამ ადამიანების მიღწევა, მათი გამოცდილება მათ კარნახობს ვთქვა რაღაცა ხარჯების შეკვეცისკენ და ვთქვა რაღაცა შოკის დროს ისინი ამცირებენ აი ამ მომხმარებას მაქსიმალურად, რაც თავის მხრივ შესაძლოა ეხა ესე ქვედა დონეზე ბევრს არაფერს ნიშნავდეს, თუმცა როდესაც მილიარდ ადამიანზე საუბარი, რა თქმა უნდა, ცვლის მთლიანად ქვეყნის ეკონომიკურ პროგნოზსაც და მდგომარეობასაც და დაახლოებით ამ სიტუაციაში არის ჩინეთი. ანუ თუ თქვენ გახსოვთ 2010-ში, 2012-ში, 13-ში აი ამ წლებში იყო სხვადასხვა მოლოდინები, მათ შორის რესპექტაბელური თქვათ რაღაცა კვლევითი ორგანიზაციები აქვეყნებდნენ შედეგებს, პროგნოზებს თუ როდის გადაასწრებდა ჩინეთი ამერიკას ეკონომიკური ჯამური ზომით, ხო? რეალურად თავიდან იყო ნათქვამი 2016 წელი, შემდეგ თქვა 2020 წელი, ეხა ბოლოს იყო 2026 წელი და ცოტა ხნის წინ გამოჩნდნენ ისეთი ეკონომისტები, რომლებიც ამბობენ, რომ სწორედ აი ამ სი ძინპინის რეფორმების შედეგად და მათ შორის გასულ წელს ოქტომბერში აი მეოცე ყრილობის შედეგად, ხო, მეოცე ყრილობა საბჭოთა კავშირში კომუნისტური პარტიის მეოცე ყრილობა დესტალინიზაციის სახელით არის ცნობილი და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩინეთში ამან მიიღო პირიქით ვთქვათ რაღაცა მაოსთან დაბრუნების ფორმა მიიღო, რეალურად ამ ყრილობაზე გაუქმდა ის ძალიან ძველი იმდენად ძველი არა, რამდენადაც თქვათ აი დენ სიაოპინის მიერ დამკვიდრებული ეს კოლექტიური მართვის მოდელი, როდესაც ეკონომიკაზე უმთავრესად პასუხისგებელი იყო პრემიერ-მინისტრი, როდესაც ეს პასუხისგებლობები იყო დანაწილებული და ძალაუფლება არ იყო კონცენტრირებული უშუალოდ ერთი ადამიანის ხელში. პარტია კი მართავდა, მარა პარტია იყო იქ და არა ერთი ფიგურა. პოლიტბიურო არსებობდა ეს მუდმივმოქმედი კომიტეტი, რომელიც ინაწილებდა პასუხისგებლობას
Şesaba mi stai lideri am mutsamula bășii, iau pirul itanas torta, şoris magram mi sari cu irta derti, ho anu es. Da, îți plăcut. Situația da, îți plăcut. Așa am dat cu atâta elit, își gada xalise bis mecanism romel snobeliari. Samozdașuidi, samozdarua, acești sahele tânul rodesa tut cu at, clubul bicișatare bis momentul romel politicul senior lideri, are cu at samozdașuidi, lisașacșe mas şeuzli e xel xal xutli am vada zet asupra da tu, isu cu samozdarua lisașa mașini sunt da gawides pensiaze, eset moișala, dar realurat mi vire cu at upo dabrune ba iam zuel marxistul, leninistul, modeltan, risit, albat gutspela, gera, se zimpi. Da, bolul tema, razat mi de șeve, hoi sari zjari. Da, Taiwan-tan brzolis, Taiwan-tan omis, amotrebis, perspectiva, rogor, aisaheba, chinuri, ojahistuis, rogor, hedausi, sim, drogut, vaxa, netroisari, erti bavșuis, tauba. Rota ojahši marto erti bavši čteboda. Și să vă misat, rodisat omit reba, ojahshaus, erti șuili, romlis gagzam, da, zalien ucirs. Da, esaris, zalien didi, depresis, da, cei ne lebi bednieri, bine am duat aric nebien, tu si zim bidme, zamoitro, es omi, ho. Ai ra, es titon jarze, es erti bavșuis tauba, ra asa hoas povebs. Ho, tauare asa hoas ore de sari, realura de naris nakleboba, da, es nakleboba, tu ca scoate disproporțiul și ileba, ihos, armii scoate scoate. Sahelobași, este rău, tu cinetis, tu am, im, cam o să-i stucat potențialul de țară, mă udginut cinetis, taudaschma, taiwanis, conduze, anul real, ura, drate, pe ceare, bi, kneba, saciro, drate, pe stucat, este kneba, zirita, drat, conduze, sa zgo, sahelul, da, pe ispireba, nakleba, sahmeleto, vine aici, danes, conduzulia, da, tu cat, unde ai jos, desantez, gadaschma, și să vă amise, dacă saciro, prometi, tu cat, cam o stili piloti, da, să șem de crat, real, ura, gulishoms, Sașul a zis, ucrom, magali, ganat, trebuie să-mi cone studentul Ahagazda Adamien. Sho, romlis modzie, bă, s-a atcom, da, zalien, ci, sim, ichne, ga, un real, ura, tuki, tuat, bai, bolo, tuat, am temaze, ci, etis, armist, comare, obis temaze, ci, sa niste noi reporte, conda, economist, aho, eti, cina, cina, nu, mersi, tu aștept, vida, partea de coganhelul, probleme, vizita, cu atragața, reforme, vizita, atragat, arda armie și de este reforme, vizita, arda surlebulă, ori să spunem să-ți dai scoda, cerchi de bim din are ops, da, problema asta, nu adgres, cu atragața, este elituri, dar n-a cofe bis șef seba real urat, da, cine ti s-a hohogat, a vizit plebis armie, rogor scuia structura sa oficial urat, mat, bolo, tweb și bolo, tweb și dai scres, recrutireba, cine ti scoda ze prestijul, umagle s-a stabilit și rogor ți-a zis Tsinghua, Fudanis Universitate, Shanghai și Tas, șemdec, Magram, ac problema are și sunt tu cât cu at ac, zilit asta avem, didari o jahe și ulebim, didari și asamem stat, didari o jahe, ac, timi sa și ulebarom, tavient și ulebi, aridon, sau al de bulo sam hadro sam sa hus, tam i tu meda se impirovev și tu cu ana și arid zganța, rom, cu at șecra, taiwan și garda uvalie. Ho, este zălen să interesua, dar să interesu treilșeț armugit că sunt probleme. Zălen didi mătulba, că cei într-o zi tocară de amoi tura, magram am tema scăva că zălept că ideea să curelea, cei anti altuș ikteba tema romelită, tocă interesat. Cei anti experte arăvar, ubrod se tai interesat bun jurnalist poziție sau ubrod arăvar. Sunt tocară cei anti experte vei găsi sărtă dar eu costam de cauza că arge experte mai încă de har. Didi mătulba, didi mătulba acas, didi mătulba tocă încă nertmen ce. Tobit, am și abăți că ar găbțam de putut.